რამდენიმე ცენტრი გაკეთდება, ეს არის მიშა სააკაშვილი, რომ დატოვა ხელისუფლებაში იგივეა. Ak ar შეიძლება რომ ისე იყოს რომ აი ერთი დაჯგუფება ამ შემთხვევაში არ მოხდება 10 ნომერის შემთხვევაში მოხდება დიდი მადლობა ბატონ შაბა რა ნომერი თქვენ ბატონ შაბა თქვენ ამბობ ხომო სიქმეს და ნოჩელა ულტიმა სოფიკა სკოლაში სწავლობ კი ისწავლე კარგად რა